წინა სერიებში ან ოუენი ან ამოუცნობი ყველას რაღაც გვაქვს საერთო ვიღაც ვინც ყველაფერი იცის ჩვენზე ეს ლექსია ნუ თუ ვერ ხედავთ ჩვენთვის არავინ მოვა ეს დასასრულია ბიძია ჰიუგო მოგწონს არა ო მომწონს მიყვარს ერთმა თავი დაიჭეხა და დანარჩენი ექვსნი ის მართალია ეს ლექსია ჩვენ მახვილი გონება გვაქვს ერთად უნდა დარჩეთ ჩაკეტილი იყო ეს იმას ნიშნავს რომ სათადარიგო გასაღები არსებობს ნებისმიერ ჩვენგან შეიძლება ჰქონდეს გასაღები ნებისმიერ ჩვენგან შეიძლება ჰქონდეს იარაღი კვლელი გარეთ არ არის ის აქ არის ის ერთ-ერთი ჩვენგანია და აღარ დარჩა არავინ. შეხედე რა ბედნიერია სერილი. ჰიუგო ყოველთვის ასწავლებს ახდენს. საუცხოო კაცია. ძალიან კარგი ჩანს. ვერ ძერ მომიდგენია როგორ დარჩა ასეთი კეთილი ასეთ პირობებში. რა პირობებში? როცა ჩემი ქმარი გარდაიცვალა, მე თურმე ორსულად ვიყავი. ამის შესახებ წარმოდგენა არ ქონდა. ჰიუგო იმედოვნებდა რომ როგორ ძმის წული მემკვიდრე გახდებოდა, მაგრამ მერე პატარა სირილი დაიბადა. მას ვინმე მდიდარი მამიკოს ფულებისგან განებებრებული გოგო სჭირდებოდა. მაგრამ ძალიან რომანტიკულია. სიყვარულით უნდა დაქორწინება. მაგრამ როგორ როცა ერთი პენსიც არ აქვს. სიყვარული, მის კლეიტორ, ძალიან ძვირი სიამოვნებაა. შვენიერია სირილი. წავალ მათთან ერთად ვითამაშებ. გამარჯობა. როგორ ჩანს, გავძლიერდით სირილ. მზად ხარ? არ ამგონია მის კლეიტორს ბურთის დარტყმა შეეძლოს. გოგონებს ეს არ შეუძლიათ, ბიძია ჰიუგო. ნახოთ. ოჩახ. სრაფად, სრაფად. თელგზას გაივლის. მიდი. შვენიერია. აქ უმოქმედოდ ვერ ვიჯდებით. რის გაკეთებას გვთავაზობ? ცეცხლი დამანთოთ მთავარ ნაპირზე. ვინმე დაინახავს? ასეთ ამინში არ გამოვა. სად მიდიხარ? ჩაის მომამზადებ და მოვიდა. კიდევ რის მოტანას აპირებ? სამზარეულოს დანის იარაღის რომელიც ღმერთმა უწყის ადამიანს რის ჩაყრას აპირებ ჩაიში? ის ოთხივეს მოშორებას აპირებს. არც დანის მოტანას ვაპირებ და არც იარაღი მაქვს. რომ მქონდეს ყოველს ერთდროულად არ მოყვავდით. ასე არ არის? ეს საიდან ვიცით? იმიტომ რომ ეს ერთმანეთის მიყოლებით ხდება. კონკრეტული გზები თუ ეს არ შეგინიშნავთ. არაფერ შუშია იარაღი, ასე არ არის იდიოტო კრეტინო ნაბიჯვარო. შენთან ერთად წამოვა. არა. არა. ჩვენ ჯგუფად ვივლით. მსმენია რომ თქვენ ერთ-ერთი ხართ შავი მოედრიდან და ჩამოხრჩობის ამბებიდან. მოსამართლე ვორგრეი. როცა ეს საჭირო იყო, დიახ. ფუნტუშა მითხრა რომ თქვენივე ნაბრძანებ ჩამოხრჩობებს უყურებდით ხოლმე.
ეს სიმართლეა? ჩემთვის ამის დაძახებას არასოდე შეწყვეთ? ეს სიმართლეა, ბატონო მოსამართლეო. მე ძალაუფლება მქონდა საიმისოდ, რომ სასიკვდილო განაჩენი გამომეტანო დამნაშავეთათვის. დიდ ძალაუფლებას, დიდი პასუხისმგებლობა მოყვება მჯერა, რომ წარსულში გახედვა და იმაზე ფიქრი, თუ როგორ იყენებდი ძალაუფლებას, უპასუხისმგებლობა და სიმხდალეა. ედუარდ სიტონის ჩამოხრჩობას უყურებდით? ედუარდ სიტონი გაზეთებიდან მახსოვს. ყველა ამბობდა, რომ ის უდანაშაულო იყო. არ იყო. დღიურები დატოვა. ისინი გარყვნილ და დამახინჯებულ გონებაზე მეტყველებდნენ. მას სჯეროდა, რომ მისი მსხვერპლები უხამსები იყვნენ და სამყაროს ჭუჭყისგან წმენდა. პოლიციელების დაცინვით, უზრდელობითა და მოტყუებით ერთობოდა, ისევე როგორც წამებითა და სადიზმით. ის დამნაშავე იყო და თქვენ სწორი ვერდიქტი გამოუტანეთ. რატომ არ წახვედით და არ ნახეთ? ნახე. ეს სხვანაირი იყო. მან თავს საფარზე უარი თქვა. უნდოდა მისი სახე დამენახა. შეიძლება იმიტომ, რომ ჩვენ შორის საზოგადოება იდგა. შეიძლება იმიტომ, რომ დაეცინა ჩემთვის. დაეცინა? დიახ. სამართლისთვის. ეს მისთვის არაფერს ნიშნავდა. არც ამის ეშინოდა, არც ჩემი. მე არაფერი ვიყავი. მე მალე დამივიწყებდნენ. ის კი სისხლისა და შიშის მემკვიდრეობით სამუდამოდ დაამახსოვდებოდათ. ამან გაჭრა კიდეც. ის ჯერ კიდევ არ მაძლევს მოსვენებას. მაგრამ სამართალი აღსრულდა. ყოველთვის სრულდება. და სამყარო თავისუფალია საშინელი სიბნელისგან. სასაცილოა. ასე უმოქმედოდ ვერ ვიჯდები. ძალიან კარგი, ექიმო. თქვით, რომ ან ცალკე უნდა გევლო, ან ჯგუფად. წაკითხვას ვაპირებ. მაპატიეთ, ექიმო ამსტრონგ, მაგრამ თქვენი მღელვარება ძალიან დამღლელია ჩემთვის. სამართალი აღსრულდა. მკვლელი და ვორგრეივი ერთსა და იმავე ენაზე საუბრობენ. ერთნაირი მეთოდი სიკვდილით დაჟჯა. შენ გაბრაზდი, როცა მოსამართლე ვახსენე. ჰო, ახლა სხვაგვარად ფიქრობ. რამდენი ადამიანი უნახავს ჩამოგიდებული? რას გაუკეთებს სხვას? შეწყვიტეთ. უბრალოდ შეწყვიტეთ. აუდანელი ხართ. სუნთქვა, მოწევა, მოუსვენრობა, ნერვიულობა, შფოთვა. დასაძინებლად მივდივარ. მარტო ან ჯგუფთან ერთად. შეგიძლიათ მიყურათ, როგორ ავდივარ კიბეზე.
Cyril. Cyril. Ara. Ara. Vera. Ხთვის გულისთვის ეს ნიშადური სპირტია. ნელა შეისუნთქე, ცხვირით შეისუნთქე, პირით ამოისუნთქე. ესეც ასე. მომეჩვენა, რომ ოთახში კიდე ვიღაც იყო. კონია გიდალიეთ. კარგია, ვერა. რა, ფიქრობთ რომ რამე გავურიე? წავალ გაუხსნელბოთ ხსმოვიდან. ეს კარგი კონიაკია, არაფერი გამირევია. კონიაკი შოკისთვის კარგია. სწორედ ამიტომ ვიღებ. ვერა დაუძახა ლომბარდმა. უკვე მეორედ მათ შორის რაღაც ხდება. დაბეჭდილი და ხელუხლებელი. ეს რისთვის არის? შეიძლება ჭაღისთვის. ჭაღის საძინებელში მდიდარი ხალხია. ჭაღის დაკიდება ნებისმიერ ადგილას შეუძლია. საღორეშიც დაკიდებენ თუ მოუნდებათ. მოხიბლული ვარ შენით, ფუნტუშა. ქედმაღალი ნაბიჯვარი ხარ. ჯანდაბა, უგაცრავად. მაპატიეთ მის კლეიტორნ. არა, მართალი ხართ. მოსამართლე სად არის? ღმერთო ჩემო. თავში აქვს ნასროლი. რას აკეთებთ? თავი უნდა შევუხვიოთ, სანამ გადავაადგილებთ. მართალია, იატაკზე მისი ტვინის შეფები არ გჭირდება. შენს ჟაკეტს ნუ გამოიყენებ, ამსტრონგ. რამის მოწებნი? ნასროლი. დარწმუნებული ხართ? შეხედეთ. იარაღი ყველგან დავძებნეთ. შენ ჩახვედი ქვემოთ ბოთლის ამოსატანად. ქვემოთ შენ ჩახვედი ჭიქა კონიაკის ამოსატანად. შენ კი რამდენიმე ხნით გაქრი. ჩემი ჩანთის ამოსატანად, რომ დავხმარებოდი ვერას. სროლის ხმარ გაგვიგია. შეიძლება ხმა ბალიშით ჩაახშო. შენ სიტყვებს გავითვალისწინებთ, თავში არასდროს მისვრი ადამიანისთვის ეს უფრო თქვენი სფეროა. როდის მექნებოდა დრო, რომ ქვენ ჩავსულიყავი ბოთლი ამეღო? ვორგრეივისთვის ტყვია დამეჭედემინა, დარწმუნებულიყავი, რომ ხმა ვერავინ გაიგონა, მისთვის ჩამეცვა და ისევ უკან ამოსულიყავი, ფუნთუშა, რომ დიდხანს იყო წასული? ფეხით შენსავით სწრაფად ვერ დავდივარ. ხუთი პატარა ჯარისკაცი სასამართლოში მიდის. ერთ სიკვდილით დასჯიან და დანარჩენ ოთხს ერთმანეთის მიყოლებით, კონკრეტული გზით. და ჩემი იარაღი სად არის? მე ნუ მიყურებ.
Քարիս խմաս վեր վիտան։ Վեր վիտան։ Արվա պիրև ուբրալո տակ վիջտե դա սիպտիլ սուտավելուդո։ Ոմ շիխ ովել թույս ես ունդագա ագետո։ Դա պխիզելի դարչէ։ Գվամեբի, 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 ձվլեբի, սիսխլի, թավիս կալեբի, խոլոդես, ես, ես, աղլումի, դաշլիլի խործիս դա ուսրուլեբելի աղլումի, ուբրալո թակ դգոմա, խելպեխիս մոգո էթա դա խոյլգան նացլավեբի, գվամեբի, դա խվիրիլի, Կալբատոնեբո դաբատոնեբո, սիչում է թուշե իձլեբա։ Թկեն պրալի գետեպատ շեմտեք դանաշավուլ էպշի։ Էդուարդ ջորջ Արմստրոնգ, ես մեվար, ուիլիամ Հենրի բլորի։ Դիախ ես մեվար, թկեն մոկալից Ստիվեն լենդորի։ Դիախ, վերա Էլիզաբետ Կլեյտորն։ Սունի, տա խմաուրի, խմաուրի, խմաուրի։ Պատիմր էպի սասամարդլոշի, տավդացվա սրոգորա պիրեպտ, տամնա շաբևար, ռագացին էպս, բլոր, Չեն իմ ջերա վերա, չվեն ես ունը դավասրուլոտ, սիկուտիլս արվա պիրեպ, սիկուտիլի, սխոյպիս թույսա, չվեն թույսարա, խետավ, ուղուր է, էրթատ, շայի ձլեպայի սինի արյան, Միստեր դա միսիս ով են էբի, իսինի արիան, իսինի արիան, իսինի արիան, ես սուլել ուրի կուդիրատոն մախուրավս. Դասա ձինեբլատ միմ դիվար, ծո է ուլեբա դամթավրեբուլիա.
დაკავებული ხარ ძვირფასო და ვიცით რისთვისაც. თაღლითობისთვის, კაცების ტუალეტში ჩადენილი თაღლითობა. გუშინ დაბადებული გონი ვარ? ახლა კი გაგიმართლა, რომ მე ყავარ და არა სხვა. ის შეიძლებოდა მოუქნელი ყოფილიყო, შენ თავს შეხედე, არაფერი გაქვს, სუსტი ხარ, ატამი ვითხარ, ცარიელი ძვალი და ტყავი ხარ. ახლა კი შენი გზით წადი. ეს გაკვეთილი იყო შენთვის, კარგი? უფრო ფრთხილად იყავი. არ გინდა რომ დასისხლიანებული ცხვირით და პატიმრობით დაასრულო, რადგან ამით ნამდვილად ვერ გაერთობი. წადი, დროზე. მადლობა. ეს უნდა გამეკეთებინა. ასე არ არის, ეს უნდა გამეკეთებინა. მაგრამ არ გავაკეთე. На бичуари. Ломбард. Ломбард, ломбард. Რა ხდება? ის არის. Armstrong-ია. სახლიდან გავიდა, დავინახე. კარი ჩაკედე და სკამი მიადგე. ვერა. სერიალს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთქომი. გახმოვანებულია აჭარა ნენთქომის მიერ. როგორ ხარ? მისის ჰამილტონი როგორ არის? ლონდონში მიმყავს. აქ დარჩენ არ შეუძლია. რა თქმა უნდა. მას სურს სამი თვის თანხა გადაგიხადოს, რადგან მომვლელი ვეღარ იქნები. რადგან მოსავლელი ბავშვი აღარ არსებობს. თუ მისის ჰამილტონი ლონდონში მიდის, შემიძლია სახლს მე მივხედო. Even if I'm not governor. თუ მომულელი აღარ ვარ, სახლს მაინც მივხედავ, როგორც მეგობარი. სახლს ვკეტავ. ალბათ. მაგრამ ახლა შენია. სადმე დასარჩენს ვიპოვი. კარგ სასტუმროს ნახავ. როცა დაბრუნდები, იქნებ პატარა კოტეჯი მოუძებნო ჩვენთვის. ოლივიასთვის უნდა ვიყო. კარგად არ არის. გამოძიება ჩატარდება. უნდა რომ ეს რაც შეიძლება მალე მოხდეს, ასე რომ საჭირო იქნები. რა თქმა უნდა. და შენ ჩამოხვალ ამისთვის. უნდა წავიდე. საწყალი პატარა სირილი. საწყალი პატარა სირილი.
იწოს. ის უბრალოდ ჩემს ლოგინში იყო. რა ვიცი, რომ ეს გასულ ღამეს არ დაგეგმეთ? რადგან ფილიპს რომ აქამდე იარაღი ქონდა და წამოიღებდა, რომ არმსტრონგს გაეკიდეთ. ასე არ არის? შეგეძლოთ ოთახიდან გამომძრალიყავით, გარშემო არავინ იყო, ვინც შეგნიშნავდათ. კარი ჩაკეტილი მქონდა, რომ არმსტრონგი დაბრუნდა. არმსტრონგი გაუჩინარდა წუხელ ძებნის დროს გავნაწილდით, არა? ო, ასეა. იპოვნე? იპოვნე და კლდიდან გადააგდე? არა ფუნთუშა, არც მიპოვნია და არც კლდიდან გადამიგდია. ეს შენ გააკეთე? არა. არა. წითელი ქაშაყი. რა? ოთხი პატარა ჯარისკაცი ზღვაზე მიდის. ერთი წითელმა ქაშაყმა გადაყლაპა და მხოლოდ სამნი დარჩნენ. წითელი ქაშაყი. არმსტრონგი ისევ ცოცხალია. ყოველთვის შენ რატომ ხვდები? თავიდანვე ასე იყო, არა? ყოველთვის ხვდებოდი. ეს არმსტრონგმა თქვა. გრძელი ღამეა. სასმელს და ფხნილს შენი ფიქრების მართვის უფლებას აძლევ, ფუნთუშავ. გითხარი შეწყვიტე ჩემთვის ამის დაძახება მეთქი. უილიამი ქვია, არა? უილს გეძახიან თუ? ბილი. აგებო. ბილს მეძახიან. კარგი, ბილ. ვისი იდეა იყო მუსიკის ჩართვა, დალევა და ჩვენი ყურადღების გადატანა, რომ ვერაფერი გაგვეგონა? არმსტრონგის. და ვიზე ქონდა პირველი ეჭვი? თავიდანვე ვისზე იყნოსე? არმსტრონგზე. წითელი ქაშაყი. ის თავიდანვე ერთმანეთთან გვათამაშებდა. ის ისევ ცოცხალია, რადგან ხალხი უბრალოდ არ ქრება. ამ ზომის კუნძულზეც კი ისევ ცოცხალია. სახლში მიწის ნაკვეთი მაქვს. ედმონტონში. ძალიან მომწონს. ის ჩემი პატარა სამოთხეა. საუკეთესო რამ სამყაროში იქ ჯდომა და ყველაფრის თვალიერებაა. არაფერი გადარდებს. ფინჯანი ჩაი, პური და ცოტა ყველი. და ბოლოკი, რომელიც რამდენიმე წამის წინ ამოიწვერა. დიდი ბოლოკი. უბრალო რაღაცეები. კარგი რაღაცეები. ნეტავ ალიკ ოუენის წერილი ნაგავში მომესროლა. ღირსი ვარ. ცდილობდი. ფულის შოვნას ვცდილობდი. ეს ყველამ დავიმსახურეთ. უკვე მკვდრები ვართ? იქნებ უკვე მკვდრები ვართ და უბრალოდ ამას ვერ ხვდებით. და ეს ჯოჯოხეთია. ჯოჯოხეთში ვართ. იმისთვის ვისჯებით, რაც ჩავიდინეთ. იმიტომ რომ მე ლენდორი მოვკალი. მანამ ვურტყის სანამ რბილმას ად არ იქცა. საკუთარმა დედამაც კი ვერ ნახა. ვერ დაემშვიდობა. ის მე მოვკალი. ის უძლური იყო. მე კი არ გავჩერდი. ძალიან შეშინებული იყო, უბრალოდ. უბრალოდ ახალგაზრდა ბიჭი. პომიდრის მოსავალი უნდა ამეღო. ახლა ვინ გააკეთებს ამას? რა დაემართება ჩემს მიწას? დამშვიდი, ფუნთუშავ. We're not done yet. ჯერ მკვდრები არ ვართ.
Սամնի վարդ միս ծինա անդեկ, ամաս թավս գավարդ մեպտ։ Դա մալ է չվեն թույս վին մե մովա, ունդա մովիտն են։ Կարգի իքն է բոդա։ Վին մովա։ Իս նարակոտ իսա էրտոտ արգամո չեն իլա, առատա ունդա մոսուլիղա։ Հատ կման ունդա։ Ավետիտ։ Կարգի։ Ծամոդի պունտուշավ, ծավետիտ։ Սա դարիս։ Ագդարչի։ Արգամոմք է։ Սամի պատարը ճարիսկացի մի լիոտ է զովարգշի, հերթի դիդմա դատումա դայիչ իրադա դարջնեմ խոլո դորնի։ Սացղալի պունտուշա, Սացղալի պունտուշա։ Մուկցևա իծղեմա, պիլիպ։ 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 Կոյմ ուդրաղաց արիս։
არამსტრონგი. წამოდი. სად? აქ არა. უკეთესი ხედი მჭირდება. არა, არა. ჩვენ მას ესე ვერ დავტოვებთ. ეს ძორი არ არის, ვერ დავტოვებთ. დავტოვებთ. არა, ფილიპ, როცა ნავი მოვა, მას ასე ნახავენ და სწორედ უნდა მოვიქცეთ. ეს როგორი მეტყველებს ჩვენზე? გთხოვ. გთხოვ. ეს შენ ხარ. ეს შენ ხარ, ეს ყველაფერი შენ ჩაიდინე. იარაღი მომეცი. შენ ჩემი მოკლა გინდა. შენი მოკლა არ მინდა, ვერა. მაგრამ ვიღაცას ამ კონძულზე. არა, აქ არავინა. ამ კონძულზე ვიღაც არის და ორივეს მოკლავს, თუ იარაღს არ დამიბრუნებ. აქ არავინა, ყველა შენ დახოცე. ჩვენ მოგდებენ ახლა. ამ მომენტშიც მოგდებენ. იარაღი მჭირდება. მომეცი. ვერა. მომეცი იარაღი. მომეცი იარაღი, ვერა. გაკვეთილების შემდეგ თამაშს დავპირდი. ეს ჯილდო იქნებოდა კარგი მოქცევისთვის. ცურვა უნდა და, მაგრამ მე უარი ვუთხარი. თამაშისთვის ბურთის მოსატანად გავედი. და ის აღარ დამხვდა. გავეკიდე. რაც შეიძლებოდა სწრაფად მიურბოდი. ერთი წუთით ადრე რომ მიბრუნებული ხავი. მაგრამ მე მხოლოდ ერთი წუთით შევბრუნდი ბურთის ასაღებად. გმადლობთ. გმადლობთ, გმადლობთ, რომ ის გადარჩენას ცდილობდი. ღმერთო. ღმერთო. იცი, აქამდე დარწმუნებული არ ვიყავი. მაგრამ ახლა დავრწმუნდი. შენი ყურებისას, შენი საუბრის მოსმენისას, ახლა დარწმუნებული ვარ. რაში ხარ დარწმუნებული? იმაში, რომ ტყუი. არ შეგეძლო დაწეოდი სირილს. შენი სირბილი ვნახე, ვერა. სწრაფი ხარ, ძლიერი ხარ, კარგად დარბიხარ. ერთი წუთით შებრუნდი და სირილს ვერ დაეწიე? ჰიუგო, მას ვერ ფიქრებ. ვიცი, ეს რატომაც გააკეთე, მაგრამ ვერ ხვდები, რომ ის პატარა ბიჭი მართლა მიყვარდა. ისევ როგორც მე. და შენ მიყვარ ხარ. ამის დამტკიცება არ შემიძლია. ამას ვერ დავამტკიცებ, მაგრამ ვერა, რომ შემეძლოს ჩამოხრჩობილს გნახავდი.
Cyril. Սակմարի սա ձլիերի խար ում գացորու արա։ ձլիերի խար։ Շոսա նիշնավի խար։ Որատ գեպա։ Մու եմ զադե։ Սադի։
Hugo. Hugo. Ორი პატარა ჯარისკაცი მზეს ეზის. ერთი დაიწვა და ერთი დარჩა. ერთი პატარა ჯარისკაცი მარტო დარჩა. წავიდა და თავი ჩამოიხრჩო. და აღარ დარჩა არავინ. გაკვირვებული ხარ ამით? ღვიძლი და თირკმელები. ექიმს ყველამ დაუჯერეთ, როცა თქვა, რომ მკვდარი ვიყავი. ჩამოსვლა მინდა. არმსტრონგმა ეს ბევრად მარტივად გააკეთა. ჭრილობის გაყალბება კარგად შეძლო. არ ვიცოდი, რას ფიქრობდა. რა მოხდებოდა, როცა გარეთ გამოვიდა ჩემთან შესახვედრას. შეიძლება იმას, რომ გადავარჩენდი. ჩემი ოპერაციის წარმატების შესახებ მოვიტყუე. კიბოს უჯრედები ვრცელდება. ვეღარაფერს გავაკეთებ. უბრალოდ აღსასრულს უნდა დაველოდო. არც ისე მტკივნეული ყოფილა. ახლა კი, როგორც ჩანს, ამას რა დომაკეთებთ? იმიტომ, რომ სამართალი ყოველთვის უნდა აღსრულდეს. ეს აქამდეც მითქვამს, არ მოგისმენია. მტკიცებულება, რომლითაც ედუარდ სეტონი უნდა გამემართლებინა, საზოგადოებისთვის საშიში იყო. ეს კოშმარი იყო. ნამდვილად სხვები აჯანყდნენ. მის კლეიტორნ, მოხიბლული ვიყავი. შემდეგ სეტონმა თვალებში ჩამხედა. დაინახა, რომ კანკალებდი. იცოდა, რომ მონათესავესული ვიყავი. და როცა მისი კისერი დათკაცუნდა, ვიგრძენი თითქოს საჩუქარი გადმომცეს. არა, არა. ამას ვერ იზამთ. თქვენ კარგი ადამიანი ხართ. მორალი გაქვთ. მორალი? შეიძლება ასეც იყოს. სეტონსა და ჩემ შორის ბევრი განსხვავებაა. მისი მსხვერპლი ყველა უდანაშაულო იყო. თქვენ ყველა კი დამნაშავეები ხართ. სისხლით სავსე სახლში დეტექტივები ჩამოვლენ და ყველგან ოუენის ნახელავი დახვდებათ, მაგრამ თავად ოუენს ვერც ადანახავენ. და ბოლოს, ვინ ესურის უმციკლო მოსამართლეს? ათი გვამი და არავითარი მკვლელი. როგორ გაქრა? ეს იდუმალებითაა მოცული. ამაზე წლების განმავლობაში იფიქრებენ. არა, არა, მოიცადეთ. აქ მეტი იარაღი არ არის. ვერანაირი საბოლოო გასროლა ვერ იქნება, რადგან იარაღი ცარიელია. მეტი იარაღი არ არის. ჯანდაბა, ეს საქმის გაფუჭებაა. არა, ასე არ არის. ასეა, ყველგან გვამებია და მხოლოდ მე დავრჩი. მარტო თქვენ არა, მეც. ორი ჩვენგანი ერთად. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ფილიპმა გააკეთა? ფიქრობ, ის ყველაზე ჯანმრთელი იყო. დავადმყოფი იყო, მან დაგხოცა და მე მას ვესროლე. ჩვენს დასაცავად ვესროლე. ეს ფილიპ ლომბარდი იყო. შენ საყვარელს დააბრალებ? დიახ. ფეხზე მისი სისხლი გაქვს. თავს ვიცავდი. ასე ვიტყვით. დაგვიჯერებენ. ბოლო დროს ვიტყუებოდი. ვიტყუებოდი და დამიჯერეს. რამაცდური ქალი ხართ, მის კლეიტორნ. ვერა. ნამდვილად ჩემი ფავორიტი ხართ. არანაირი ბოლო იარაღი არ არსებობს. მოსამართლე,
მაგრამ მე ორივე ჩვენგანის გადარჩენა შემიძლია. თქვენ საიდუმლო შევინახავთ და ორივე გადავრჩებით, უბრალოდ ჩამომიყვანეთ, გთხოვთ. ის ბოლო დაგავიწყდათ, რომლითაც მე მესროლეს. სერიალს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთქომი. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. To mark the 125th anniversary of Agatha Christie's birth, a series of programmes all this week on Radio 4 Extra. Visit the website at bbc.co.uk/Radio4Extra. US Day at 9 on BBC One. Sherlock, he's back and tackling what could be his most haunting villain yet.